მოგესალმებით ჩვენს მოკლე პოდკასტების სერიაში, რომელიც იმართება ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისა და გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ ორგანიზებული რეგიონული კონფერენციის ფარგლებში Take Her Way from Learning to Leading in Tech. აღნიშნული კონფერენცია შეეხება ქალების როლის გაძლიერებას ტექნოლოგიების და ინოვაციების მიმართულებით, ხოლო ამ სერიაში ვესაუბრებით იმ ადამიანებსა და ორგანიზაციებს, რომლებიც ქმნიან ინკლუზიურ და უფრო განვითარებულ ტექნოლოგიურ ეკოსისტემას, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. დღეს ჩვენთან არის ნინო ჯოხარიძე, TBC ბანკის სისტემის ანალიტიკოსი. TBC გახლავთ ჩვენი კონფერენციის ერთ-ერთი მხარდამჭერი და პარტნიორი და ამასთან TBC არის ორგანიზაცია, რომელიც დიდ როლს ასრულებს ზოგადად ტექნოლოგიების განვითარებაში და მათ შორის ქალების როლის გაძლიერებაში ამ მიმართულებით. ნინო, დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. დარწმუნებული ვარ, საინტერესო საუბარი გამოგვივა. პირველ რიგში გთხოვთ, რომ წარმოგვიდგინოთ თქვენი თავი და თქვენი როლი TBC-ში კონკრეტულად რას ნიშნავს სისტემის ანალიტიკოსობა? რას ნიშნავს ეს როლი? მადლობა მოწვევისთვის. დაახლოებით 15 წელი არის, რაც ტექნოლოგიურ მიმართულებაში მოღვაწეობ. სისტემის ანალიტიკოსი ვარ, როგორც აღნიშნეთ, და ჩემი როლი არის სხვადასხვა სისტემების მონაწილეობით დავგეგმო ისეთი ტექნიკური გადაწყვეტები, რომლის საბოლოო შედეგიც იქნება საიმედო, სტაბილური და მომხმარებელზე ორიენტირებული სერვისის გადავა. ნინო, თქვენც ტექნიკური გუნდის ნაწილი ხართ და თუ შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ ინფორმაცია, წლების განმავლობაში როგორ იცვლებოდა გენდერული ბალანსი TBC-ის ტექ გუნდში და პოზიტიური ცვლილებები თუ არის ამ მიმართულებით? პრინციპში შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში TBC-ში საგრძნობლად გაუმჯობესდა გენდერული ბალანსი, უფრო გამოხატულად ტექნოლოგიურ გუნდში. დღეისთვის TBC-ის ტექნოლოგიურ გუნდში დაახლოებით 39%-იანი წილით არიან ვართ ქალები წარმოდგენილები, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელი არის, რადგან მსოფლიოში იგივე მაჩვენებელი უფრო დაბალი არის, დაბალ ნიშნულზე არის. მიუხედავად ამისა, ლიდერულ როლებზე ქალები კვლავ ძალიან მცირე წილით არიან წარმოდგენილები. ეს TBC-ის პრობლემა არა, გლობალურად ტექნოლოგიური სფეროს გამოწვევა არის, სისტემური, რომელიც ნელ-ნელა, მაგრამ ნელ-ნელა უმჯობესდება. ამ მიმართულებით TBC უფრო ძირითადად აქცენტს მაინც უნარებზე და შედეგებზე აკეთებს. ამ მიმართულებით ვზრუნავთ როგორც შიდა კადრების განვითარებაზე, ასევე ისეთ ინიციატივებს ვახორციელებთ, რომელიც აადვილებს ტექნოლოგიურ სფეროში მოღვაწეობის დაწყებას. მშვენიერი პრინციპში TBC-ის ინიციატივებზე ისედაც მინდოდა რომ ეკითხა, იმიტომ რომ ვიცით რომ ბანკს აქვს გარკვეული ინიციატივები და პროექტები ტექნოლოგიური განათლების ხელმისაწვდომობის გაზრდის კუთხით და მათ შორის ქალების მხარდაჭერის კუთხით, მაგალითად TBC Tech School-ზე რომ გითხრათ, ასევე TBC IT აკადემიის როლზე და ამასთან რომ გავამახვილოთ ყურადღება, ეს პროგრამები და ეს ინიციატივები რა როლს თამაშობენ იმისთვის, რომ უფრო მეტი ქალი მოიზიდონ TBC-ის გუნდში და მათი კარიერა განავითარონ ტექის მიმართულებით. TBC-ის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის, რომ ტექნოლოგიური განათლების და პირველი პროფესიის დაწყების ამ სფეროში ხელმისაწვდომობა უფრო გაამარტივოს და გაზარდოს უფრო სწორად. ამაში ძალიან დიდ როლს ასრულებს TBC-ის IT აკადემია, TBC-ის Tech School, სადაც სწავლება არის პრაქტიკულ მეთოდოლოგიაზე დაფუძნებული, ასევე სწავლების მოდელი არის ძალიან მოქნილი, დისტანციური, რაც ბუნებრივად უწყობს ხელს იმას, რომ უფრო ბევრმა ადამიანმა, განსაკუთრებით ქალებისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ მოახერხოს უფრო მეტმა ადამიანმა ჩართულობა. ასევე კურსის დამთავრების შემდეგ, კურს დამთავრებულების დიდი ნაწილი საქმდება TBC-ის ჯგუფში, არა მხოლოდ TBC-ის ჯგუფში, დაახლოებით 30-მდე პარტნიორი კომპანია არის, რომელიც TBC-ის მიერ გადამზადებული კადრებით არის დაინტერესებული და რეალურად ხდება ამ კადრების დასაქმება. ამგვარად სწავლება
გადაიქცევა ფაქტიურად პირველ პროფესიულ გამოცდილებას. დაწყება და პირველი პროფესიული გამოცდილების მიღება არის რეალურად ძალიან დიდი ბარიერი ბევრი ადამიანისთვის და განსაკუთრებით ქალებისთვის ამ სფეროში მოსახვედრად, ამიტომ ამ მიმართულებით TBC-ის მიერ გადადგმული ეს ნაბიჯები ნამდვილად ძალიან ეფექტური არის. ნინო, ამ პროგრამაში მონაწილეობა თქვენს უკვე არსებულ თანამშრომლებსაც შეუძლიათ თქვათ უნარების განვითარების ან ცოდნის გაღრმავების კუთხით თუ იმ ადამიანებისთვის არის, ვინც დაინტერესებული არის TBC-ში კარიერის ბუნებრივია, შიგნით თანამშრომლებისთვისაც მისაწვდომი არის კურსები და ასევე ხელმისაწვდომი არის გარე დაინტერესებული მხარეებისთვის. ტექსკოლა კონკრეტულად უფრო ახალგაზრდა თაობაზე არის ორიენტირებული, IT აკადემია უფრო კარიერის შემცველებისთვის აქცენტირებული მიმართულება არის. გარე პირებისთვის ხომ არ გაქვთ რაიმე კონკრეტული კრიტერიუმები, ტექნიკური ცოდნა ხო არ არის საჭირო იმისთვის, რომ მოხვდე აკადემიაში ან ტექსკოლაში თუ საბაზისო ცოდნის გარეშე შეუძლიათ რომ გააჩნია კურსებს, თუმცა კურსების უმეტეს ნაწილზე არ მოითხოვება წინასწარი რაღაც ტექნიკური ცოდნა, მით უმეტეს რაღაც სიღრმისეული. არის ბუნებრივი რაღაც შესარჩევი ეტაპები, თუმცა ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც გააჩნია უნარები და სურვილი, შესაძლებელი არის, რომ მიიღოს მონაწილეობა. ძალიან კარგი, დარწმუნებული ვარ, ძალიან შეუწყობს ხელს აღნიშნული პროგრამები, როგორც თქვით, ტექ განათლების ხელმისაწვდომობას, მათ შორის ქალებისთვის და აქვე გკითხავთ ბარემ, თქვენი აზრით, რა როლი უნდა ითამაშოს ბანკმა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ კერძო სექტორმა ზოგადად ქალების როლის გაძლიერებაში ტექის მიმართულებით და რამე რჩევას ხო არ მისცემდით იმ გოგონებს, ქალებს, რომლებიც ფიქრობენ კარიერის დაწყებას ან გაგრძელებას და განვითარებას ტექ სფეროში. დამსაქმებელი სექტორისთვის, ეს ნაბიჯები გარკვეულწილად ცალსახა არის. ორგანიზაციებმა უნდა უზრუნველყონ სამართლიანი შერჩევის პროცესები, ასევე ისეთი გარემო, სადაც სამართლიანად და გამჭვირვალედ ყველასთვის თანაბრად ხელმისაწვდომი იქნება კარიერული განვითარება. ეს ნაბიჯები ძალიან ბუნებრივად დაარეგულირებს გენდერულ დისბალანსსაც და ხელს შეუწყობს უფრო მრავალფეროვანი გუნდების არსებობას. და ეს მხოლოდ სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილი არ არის. რეალურად მრავალფეროვანი გუნდები დადგენილი არის, რომ უფრო მეტ ეფექტს დებენ ბიზნეს საქმიანობაში. ქალებს რაც შეეხება, ჩემი დაკვირვებით, უფრო მეტად პრობლემას წარმოადგენს ხოლმე არა უნარების ნაკლებობა, არამედ გადაჭარბებული თვითკრიტიკა. მზად არ ვარ. რეალურად ამ სფეროში მზაობა დასაწყისიდანვე წარმოუდგენელი არის. ყველაფერი მოდის უკვე პროცესში და თუ უკვე ფიქრობ, ასე იგი ეს უკვე საკმარისი მეტი არის იმისთვის, რომ უბრალოდ დაიწყო, გადადგა პირველი ნაბიჯი და დანარჩენი აუცილებლად პროცესში მოდის. ძალიან კარგი. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, იმ პროგრამების და ინიციატივების შესახებ ინფორმაციის გაზიარებისთვის, რაც TBC-ს გააჩნია ამ მიმართულებით ქალების გაძლიერების კუთხით და მადლობა ასევე თავისთავად TBC-ს ჩვენი კონფერენციის მხარდაჭერისთვის. მსმენელს კი მადლობა ჩართულობისთვის. მადლობა მოწვევისთვის.